ბაჩუ ახალაიაზდა მასთან ერთად ბრალდებულების განაჩენი ეგრეთწოდებული შვიდი სპეცრაზმელის წამების საქმეზე რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. საქმის განხილვა სრულად დამთავრებულია. მოსამართლემ გადაწყვეტილების მისაღებად რამდენიმე დღე ითხოვა. მისი თქმით, გადაწყვეტილების მიღების ზუსტი თარიღის შესახებ მხარეებს ერთი დღით ადრე ეცნობებათ. რაც შეეხება სასამართლო პროცესს, დღეს დაცვის მხარის ადვოკატებმა და ბრალდებულებმა დასკვნითი სიტყვა წარმოთქვეს. ბაჩუ ახალაიას თქმით, მის წინააღმდეგ უსაფუძვლო ბრალდება წარდგენილი და წამება, რომელსაც მას აბრალებენ, რეალურად რეინჯერის კურსის ნაწილია. ყოფილ მაღალჩინოსანს, ისევე როგორც მის ადვოკატებს, გამამართლებელი განაჩენის გამოტანის იმედი აქვთ. თუმცა არჩევა დანაშაულის რაღაც ტელევიზია და აბაუს დღეს ჩვენ აღვწერა რაღაცი დაასრულეს რაღაცები ვერ მოიწონეს რა რაღაცები დაასრულეს ესე ტელევიზიის მანდატა ირაცაუბრებში ამბობს ერთხანდეს რომ მავალებენ და რეალურად შინაგან ერთმა მეც არ ამაკებს რომ აღდანაშაულია ეს არის ხო ბატონო შეიძლება რატო შეულაცხო ზანის პუი ბატონო მოსამართლე, მე ვიცოდი რომ ეს ერთი ექნებოდა. ძალიან მარტივად, იმიტომ რომ მე რასაც გეუბნებით, გვამბობს სულ სიმართლეს და სულ შეშფარდებას. აი ეს ვიდეო კამერა შემთხვევის კი არა, თქვენთვის არის ბატონო შაქს გამოგზავნა. იმიტომ რომ თქვენ ხელმძღვანელობას უკვე ეჭვებარება იმაში. გარით ერთს ლაპარაკობთ, შიგნით მეორეს ლაპარაკობთ და ეს კიდე სხვა და კიდე ღმერთ ყოველწვის ასაუბრებთ. სინამდვილეში დღეს ეხლა რაც რეპლიკა ბატონო შაქრომ წარმოთქვა, მე წინა სასამართლოზე ვნახე დაახლოებით იგივე რეპლიკა, რომელიც იყო ბრალის ფორმულირება ხელახლა და არაფერი საპასუხო იმისა, რაც დაცვის სიტყვებში იყო, რა თქმა უნდა, დაყოფილა წარმოშობა. ბაჩუ ახალაიაც ასევე ყველა ის ბიჭი გამოვიდა, სიტყვი და ყველა მაგნიშა, თურად ინტერესი იყო მათ მიმართ დაჭერის, პატიმრობაში ყოფნის და სასამართლოს ყველა ფერი უნდა გაითვალისწინოს, უნდა გაითვალისწინოს ყველა ეს მტკიცებულება და არგუმენტი, რაც ჩვენ წარვადგინეთ, ასევე რაც თავად ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვით გამოიკვეთა და ამის მერე უნდა მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება. მე პროცესს თვითონ დადებითად შეეოფასებდი, ამ პროცესთან დაკავშირებით იყო ყველანაირად გადაწყვეტილი ყველაფერი ობიექტურად, კანონიერად და აქედან გამომდინარე სწორედ ესეთივე გადაწყვეტილებას ველოდებით. თბილისის საქალაქო სასამართლოში ბაჩუ ახალაია სასამართლო პროცესის პარალელურად მის მხარდამჭერებსა და ყოფილ პოლიტპატიმრებს შორის სიტყვერი და ფიზიკური დაპირისპირება რამდენჯერმე მოხდა. თავდაპირველად საქალაქო სასამართლოს ეზოში არასამთავრობო ორგანიზაცია, ყოფილი პოლიტპატიმრები, ადამიანის უფლებებისთვის ხელმძღვანელი ნანა კაკაბაძე და კიდევ რამდენიმე ორგანიზაციის წარმომადგენელი შეიკრიბნენ, რომლებიც ბაჩუ ახალაიას მიმართ წინა საქმეზე გამამართლებელ განაჩენს აპროტესტებდნენ და ამ მიზნით სასამართლო ეზოში საპროტესტო ლოზუგებით მივიდნენ. სასამართლოს მანდატურებმა შეკრებილებს მოუწოდეს პროტესტი ეზოს გარეთ გაეგრძელებინათ, თუმცა აქციის მონაწილეებს საქალაქო სასამართლოს ეზო პროცესის დასრულებამდე არ დაუტოვებიათ. მსგავს ფორმას მოიშვით, ჩემო კარგო, ნუღარ დაუშვათ. იმიტომ რომ ხართ სასამართლოს მართლა, რომ სასამართლოს შენობას და სამართალი რო არ გააჩნია სასამართლოს იმ სასამართლოს შენობასთან? თქვენ პროვოკაციები ხართ ჩვეულებრივი. დანაშაულის პროვოცირებას იწვევთ. დანაშაულის პროვოცირებას. თქვენ ხართ ადვოკატი. ვინაკეთ ადვოკატი ხართ? ვიძანეთ რატო თქვენ საქმეს? თქვენ ხართ ადვოკატი. ხმას დამძანდით, დამძანდით. მას და დაუწევ, მე როგორც უნდა ისე ვისაუბრო. აი, დამძანდით, თქვენ ხართ პროვოკატორია. ხართ პროვოკაციები მოსული. დამძანდით, აკეთებ. დატოვე. ადამიანი დაავადდა. ვენია, ვენი ორგანიზება არის მაგი. ის ადამიანი შეიძლება. მას შემდეგ რაც ახალაიას პროცესზე დამსწრეები სასამართლოს ეზოში გავიდნენ, იქ შეკრებილმა ყოფილმა პოლიტპატიმრებმა და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ისინი სტვენის ფონზე გააცილეს, რასაც მხარეებს შორის თავდაპირველად სიტყვიერი, ხოლო შემდეგ ფიზიკური დაპირისპირება მოყვა. ინციდენტის შემდეგ სამართალდამცველებმა დაპირისპირებული მხარეების თითო წარმომადგენელი დააკავეს. ონიანმა დამარტყა ხელი და მემაკავებენ. ონიანი შენ დედას სუბოტა
გადაწამაზე გაფუძნა. ჩაუჭექი. გამდება პროვოკაცია. რაღაცას მოგვაძახებენ, მე ჩვენც მივაძახებ და უნდა იყოს აყალმაყალი მეთქი. მე არავისთან არ მომივიდა, შეურაცხყოფა მოგვაყენეს სიტყვიერი პროცესიდან გამოსულ ხალხს. კაკაბაძის 15-კაციანმა ბანდამ. ბანდამ დააკავეს, ონ ისე გერგედავა რა. აი ვერ მოითმინა, შეუპი სიტყვიერი შეურაცხყოფა გაბედავას ხრიდან და უპასუხა სიტყვიერადვე. ბაჩუ ახალაიას და მასთან ერთად ბრალდებულებს განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდში 7 სპეცრაზმელის იახლუჯას სარწმელ ბაზაზე წამების ორგანიზება ედებათ ბრალად. გარდა ამ ბრალდებისა გამოძიება ყოფილ მაღალჩინოსანს კიდევ ერთ ეგრეთ წოდებულ ციხის ბუნტის საქმეზე უფლებამოსილების ბროტად გამოყენებაში ედავება.